გამარჯობა. დღევანდელი წიგნის სახელია ცხოველთა ფერმა. ეს არის ბრიტანელი მწერლის, ჟურნალისტის, კრიტიკოსის ჯორჯ ორველის სატირული ნოველა. ცხოველთა ფერმა მსოფლიოს ბევრ ენაზეა თარგმნილი და მრავალი მილიონი ეგზემპლარია გაყიდული. ცხოველთა ფერმა ქართულადაც ითარგმნა რამდენჯერმე და გამოიცა. ამავე დროს ასეთ ჩანს, რომ ქართულ საზოგადოებას ჯერ კარგად არ გაგუიაზრებია ამ დიდი ნაწარმოების მნიშვნელობა. ორველის ნაწარმოები სატირული ნოველაა სტალინის საბჭოთა რეჟიმის წინააღმდეგი. ამავე დროს მოვლენები ასე შეიძლება მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში განვითარდეს. ცხოველთა თავს დატეხილი სიცრუისა და დეზინფორმაციის კორიანტელი ძალიან მაგონებს ჩვენს ქართულ დღევანდელობას. ასევე სავსებით რეალური ჩანს ამ წიგნის გადმოსახედიდან მაღალი ტრიბუნიდან ახლახანს გაჟღერებული სასტიკი სასჯელების სურვილის რეალობა. თავად შეგიძლიათ წაიკითხოთ ეს წიგნი და განსაჯოთ ჩემი ხედვის რეალობა ან ცდარობა. ცხოველთა ფერმა ბრიტანეთში სასკოლო პროგრამაშია შეტანილი. იქაურ არა მარტო მოსწავლეებს, არამედ ყველა ბრიტანელს, თითქმის ყველა ბრიტანელს წაკითხული აქვს და კარგად გააზრებული. ისეთ ქვეყანა, სადაც ტირანთა მოქმედების მეთოდებს ბავშვობიდან ასწავლიან და კრიტიკულ აზროვნებას უვითარებენ მოსწავლეებს, ტირანიად, დიქტატურად გარდაქმნა ძნელად ემუქრება. ჯერა რომ ახლო მომავალში საქართველოში შევძლებთ ცხოველთა ფერმა და მისი დარი ქართველ ხელოვანთა შესანიშნავი ნაწარმოებები ვასწავლოთ სკოლაში. მიხელ ჯავახიშვილს, ჭაბუ ამირაჯიბს, თენგიზ აბულაძეს შესანიშნავი ლიტერატურული და კინო ნაწარმოებები აქვთ შექმნილი, რომლებიც სასკოლო პროგრამაში სწავლას იმსახურებენ და საჭიროებენ კიდევაც. ქვეყანას, სადაც საზოგადოებას, რომელიც ტირანის მოქმედების მეთოდებს კარგად გაიაზრებს, ძნელად ემუქრება სიცრუეებში ჩაფლა, როგორც მავანი დღეს ცდილობენ და შევძლებთ, რომ მეტი ალბათობა გვექნება, რომ უკეთესი ხელისუფლების არჩევა შევძლოთ და უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვროთ. დღეს საქართველოში და მთელ მსოფლიოში სიმართლის ნაკლებობა და სიცრუის მოჭარბება. ასეთი ეპოქა გვაქვს, მაგრამ ეს შეუქცევადი არ არის. სიმართლით, სიმამაცით და სიყვარულით ამის უკუქცევა სავსებით შესაძლებელია. სამწუხაროდ, დღევანდელი ჩვენი დიდი მეზობელი რუსეთიც შიშის სიხარბის და სიცრუის ნავსაყუდელი გახდა და ორმაგი ძალისხმევა გმართებს, რომ სიმართლე დავინახოთ და დავიცვათ. სიმართლის დანახვა ხშირად არაკომფორტულია. ბევრად უფრო ადვილი და სასიამოვნო შეიძლება იყოს სიცრუის და ოცნებების სამყაროში ცხოვრება. ამავე დროს, თუ უკეთესად ცხოვრება გვინდა, თუნდაც დღევანდელი მდგომარეობის შენარჩუნება გსურს, აუცილებელია, რომ სიმართლე დავინახოთ, მამაცურად გაუსწოროთ თვალი და სიყვარულით გადავლახოთ ყველა კარგად ნაცნობი და ახლად აღმოჩენილი სირთულე. დღეისათვის სულ ეს იყო, დავამატებ, რომ ცხოველთა ფერმა შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ ამ ვიდეოზე დამაგრებული მულიდან, წაიკითხოთ და სხვებსაც გაუზიაროთ. იკითხეთ ცხოველთა ფერმა სხვა კარგი წიგნები და უყურეთ ვიდეობლოგს წიგნებზე.